რა არის ნიდერლანდები? ალბათ რთული არის რაღაც ერთი აღწერა მიცე ამ ქვეყანას და ამ ქალაქს, როგორიც არის ამსტერდამი, რადგანაც ეს არის ერთ მხრივ გართობა, გარყვნილობა, მეორე მხრივ უღრმესი კულტურა, ხელოვნება, ეს არის ველოსიპედების ქვეყანა, ეს არის ელექტრომანქანების ქვეყანა, ეს არის მუზეუმების ქვეყანა, ეს არის გასართობი ქვეყანა, მაგრამ ჩემთვის ეს არის სპორტული კემპი, რომელიც მე დამეხმარება, რომ მივაღწიო ჩემ მიზანს, ჩემ ოცნებას. ცხოვრება მაბრუნებს საქართველოში, თბილისში და საკმაოდ საინტერესო ბრძოლისთვის. არ გამოტოვოთ 13 დეკემბერს. მე კი ვაგრძელებ ჩემ მომზადებას და ბევრი სიახლე მომზადებაში გადმოვიტანე მაიკის კლუბიდან, რადგანაც ძალიან მომეწონა და მეორე ფაქტორი, რადგანაც უამრავი ჩემპიონები გაზარდა მაიკის სკოლამ. დიდი მადლობა მოუ კლაბს, რომელიც მდებარეობს დეპოს ქუჩაზე, რომ მაძლევს საშუალებას, რომ მოვემზადო. ეხლა კი ძალიან კარგი ამბავი, უკვე შემდეგ კვირას, ანუ 8 დეკემბერს გაიხსნება ჩემი კლუბი Wolves Academy, რომელშიც ყველას გეპატიჟებით. იქნება პირველად საქართველოში მუშტი კრივის ჯგუფური ვარჯიშები, წაიყვანს კრივის ვარჯიშებს რვაგზის ჩემპიონი ნიკოლოზ ბეგაძე. ჯიუ-ჯიტსუს ვარჯიშები, გრეპლინგის ვარჯიშები, გვყავს უნიკალური მწვრთნელი, რომელიც ჩამოვიყვანეთ დუბაიდან, რომელიც წაიყვანს MMA-ს. ღირებულება ფასდაკლებით იქნება მხოლოდ 300 ლარი თვე. ყველას გეპატიჟებით. Wolves Academy. და წარმოიდგინეთ, იანვარში უამრავი ჩემპიონი გვესტუმრება და თქვენ გექნებათ საშუალება, რომ დაესწროთ მათ სემინარებს. ეს არის საუბარი ჩიმაევზე, ხამზატ ჩიმაევზე, წარმოიდგინეთ, შეგვფიდა რომ ჩამოვა. ეს არის საუბარი ასას ჩემპიონზე აბდულაზიზ აბდულვაჰაბოვზე და ასევე უამრავი წარმატებული ტოპი UFC-დან და K1 გლორიდან. ამიტომ ყველას გელოდებით, დაიწყეთ ვარჯიში ჩემპიონებთან ერთად და გახდით ჩემპიონი თავად..